პლატონის მეშვიდე წერილი. სოკრატეს მოსწავლე და არისტოტელეს მასწავლებელი პლატონი 2500 წლის წინ წერდა. პარალელი თავად გაავლეთ, როგორაა მიდრეკილი საზოგადოება არასწორისკენ და რაღაც საღვთო პრინციპებით როგორ ხდება დაცვა კაცობრიობის, რომ არ დაკარგოს სრულად სახეზნეობა და არ განადგურდეს. მას შემდეგ ბევრი ღვთისგან მოვლენილი მოევლინა დედამიწას და პირადი ტანჯვის ხარჯზე საკუთარი თავის უარყოფის ხარჯზე. მოუწოდებდნენ კაცობრიობას სიკეთისკენ, ამხელდნენ და შეაგონებდნენ, რომ მოეცილებინათ უკეთურება ხალხს, მაგრამ არც ერთი მათგანი არ მიიღო კაცობრიობა. ზოგს კლავდნენ, ზოგს გიჟად აცხადებდნენ, ზოგს დევნიდნენ, მაგრამ მაინც ვერ დაამარცხეს, არამედ მოხდა პირიქით. თიკვდილითა და ჯვარცმით იმარჯვებდნენ სიკვდილზე, იმიტომ რომ აქ ბრძოლა სინამდვილეში მიდის ნათელსა და ბნელს შორის და პოლიგონი ადამიანთა გული და გონება ამ ბრძოლის ველის. ნათელი ძალა ცდილობს, რაც შეიძლება მეტი იხსნას, ბნელი პირიქით, რაც შეიძლება მეტი დაუყოს. ფიზიკური განადგურება გარდაუვალი ფაქტია, ადრე თუ გვიან ყველა მოკვდავის, მხოლოდ გონებრივი სულიერი დაცემა უფრო დიდი საშინელებაა, იმიტომ რომ გონებიდან სულიდან მოდის ყოველივე სიტყვაც და საქმეც. ეხლა კი გავეცნოთ, რას წერდა პლატონი, თითქმის 25 საუკუნის წინ. მაშინდელ სახელმწიფო წყობას ბევრი აკრიტიკებდა. მოხდა გადატრიალება. გადატრიალების შედეგად მმართველებად 51 კაცი დაწინაურდა. 11 ქალაქს განაგებდა. 10 პირეუს, მათგან ორივე ჯგუფი ზედამხედველობდა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს და საზოგადოდ იმას, რაც ქალაქში იყო მოსაწესრიგებელი. ხოლო დანარჩენი 30 მმართველი თვითმმართველებად დასხდნენ. მათ შორის ზოგიერთი ნათესავად და ნაცნობად მერგებოდა. მათ მაშინვე მომიწოდეს თანამშრომლობისკენ ეს, ჩემთვის შესაფერისი საქმე უნდა ყოფილიყო. რაც დამემართა, ახალგაზრდობით დამემართა და ამაში გასაკვირი არაფერია. მიმაჩნდა, რომ ისინი პოლის საკმაოდ უსამართლო ცხოვრებიდან სამართლიანი წესისკენ გაუძღვებოდნენ და ასე განაგებდნენ. ამიტომ დიდი გულისყურით ვაკვირდებოდი, რას იზამდნენ. მაგრამ შემდეგ დავინახე, რომ ამ კაცების წყალობით მცირე დროში წინათ სახელმწიფო წყობა ლამის ოქროდ გვეჩვენა. სხვათა და სხვათა შორის მათ განიზრახეს მიევლინათ, სხვებთან ერთად, ჩემი უფროსი მეგობარი სოკრატე ერთ-ერთ მოქალაქესთან, რომ ის ძალით ჩამოეყვანათ მოსაკლავად. ეს სოკრატესაც მათი საქმეების თანამონაწილედ გახდი და ნეფსით თუღუნებლიეთ. ის კი არ დაემორჩილა, სრული რისკის ფასადამჯობინა თავად რაღაც მოსულოდა, ვიდრე მათი უსჯულო საქმეების მონაწილე გამხდარიყო. ეს ყველაფერი რომ დავინახე და კიდევ ბევრი სხვა ამდაგვარი არაწვრილმანი, შემზიზღდა და ამ ბოროტებას განმერიდე. ბევრი დრო არ იყო გასული, 30-ის მმართველობა და მთელი იმდროინდელი სახელმწიფო წყობა დაემხო. და კვლავ თუმცა უფრო სუსტად, მაგრამ მაინც გამიტაცა სურვილმა, მეკეთებინა საზოგადო ანუ პოლისის საქმეები. თუმცა იმარეულ დროშის ბევრი რამ ისეთი ხდებოდა, რაც კაცს შეეზიზღებოდა. ან რა გასაკვირია, რომ გადატრიალებების ხანაში ზოგიერთი თავის მტრებზე განსაკუთრებით ძლიერად იძიებდა შურს. და მაინც, ვინც მაშინ მმართველობაში დაბრუნდა, დიდი ზომიერება გამოიჩინა. და ისევ რაღაც ბედის ძალით, ზოგიერთმა მმართველმა ჩვენი მეგობარი, ხსენებული სოკრატე, სასამართლოს წინაშე წარადგინა და მას ყველაზე უფრო უწმინდური ბრალდება წაუყენა. ისეთი, რომელიც ყველაზე უფრო სოკრატეს არ შეეფერებოდა. სასამართლოში ზოგმა მას არაღთისმოსაობაში დასდო ბრალი, სხვებმაც საბრალდებო განაჩენი გამოუტანეს. მათ ის ადამიანი მოკლეს, რომელმაც უწინ თავად არის სურვა მონაწილეობა მიეღო იმჟამად გაქცეულთა, ანუ მათივე ერთ-ერთი მეგობრის უსჯულო შეპყრობაში, მაშინ, როცა გაქცეულებს ბედი ასწყალობდა. ვუყურებდი ამ ყველაფერს და ადამიანებს, რომლებიც განაგებენ სახელმწიფო საქმეებს, კანონებსა და წესჩვეულებებს და რაც უფრო მეტად გუკვირდებოდი და ასაკიც მემატებოდა, მით უფრო ძნელად წარმომედგინა, რომ შევძლებდი სახელმწიფო საქმეების სწორად მართვას. მეგობრებისა და ერთგული მოკავშირეების გარეშე ამის გაკეთება შეუძლებელი იქნებოდა, ხოლო მათი პოვნა ასე ადვილი არ იყო, რადგან ჩვენი პოლისი აღარ ცხოვრობდა მამების ზნითა და ჩვეულებებით. არც სხვა ახალი მეგობრების შეძენა იყო მარტივი.
დაწერილი კანონი გაუფასურდა და ზნეობა დაკნინდა, ეს პროცესი საოცარი ძალით ღრმავდებოდა. თავდაპირველად შეპყრობილი ვიყავი დიდი სურვილით, საერთო საქმე მეკეთებინა, მაგრამ რომ ვაკვირდებოდი და ვხედავდი, რა დღეში იყო ყველაფერი, თავბრუდა მეხვა. მიუხედავად ამისა, ხელი არ ამიღია იმის ფიქრზე, როგორ შეიძლებოდა ყოველივე ამის და მთელი სახელმწიფო წყობის გაუმჯობესება და მუდამ ველოდი საქმისთვის ხელსაყრელ დროს. საბოლოოდ ყველა ამჟამინდელი პოლისის შესახებ დავასკვენი, რომ ისინი ცუდად არიან მოწყობილნი. მათი კანონები თითქმის უკურნებელია, თუ რაღაც საოცარმა მომზადებამ ბედთან ერთად საქმეს არ უშველა. ასე გავხდი იძულებული, ჭეშმარიტი ფილოსოფიის სასახელოდ მეთქვა, რომ ფილოსოფია დაგვანახებს ყოველივეს, რაც სამართლიანია სახელმწიფო და კერძო პირთა სფეროში და რომ ადამიანთა მოდგმა ბოროტებებისგან ნამდვილად ვერ განთავისუფლდება, სანამ სახელმწიფო მმართველობაში არ მოვლენ ისინი, ვინც სწორად და ჭეშმარიტად ფილოსოფოსობენ, ან პოლისთა ხელისუფალნი რაღაც ღვთაებრივი განგების ხელშეწყობით ჭეშმარიტად არ იფილოსოფოსებენ. ასეთი ფიქრებით გავემგზავრე იტალიასა და სიცილიაში. ეს ჩემი პირველი მგზავრობა იყო. როცა ჩავედით, სულ არ მომეწონა ცხოვრება, რომელიც იქ ბედნიერად მიაჩნიათ, უხვი იტალიური და სირაკუზული ტრაპეზებით, დღის განმავლობაში ორჯერ მეტისმეტად რომ ძღები და ღამე მარტო არასდროს გძინავს. არც სხვა ჩვევები მომეწონა, რომლებიც ასე ცხოვრებას თან ახლავს. ამგვარი ზნეჩვეულებებისგან გონს ხომ ვერ მოეგება ვერც ერთი ადამიანი, ცის ქვეშ მცხოვრები, თუ მათ სიღრმიდან შეეჩვია, ვის აქვს ასეთი საოცარი ბუნება. ის არც დააპირებს ოდესმე კეთილგონიერი გახდეს, იგივე ითქმის სხვა სიკველეებზეც. ვერც ერთი პოლისი, როგორი კანონებიც არ უნდა ჰქონდეს, ვერ ჰპოვებს მოსვენებას, როცა კაცებს ჰგონიათ, რომ ყველაფერი ფუფუნებაში უნდა ხარჯონ და უქმად იყვნენ ყველაფერში, გარდა კარგი ჭამას მისა და სასიყვარულო საქმეებში გარჯისა. კანონზომიერია, რომ ასეთ პოლისებში არასდროს წყდება ტირანიების, ოლიგარქიებისა და დემოკრატიების მონაცვლეობა. ხოლო მათ მმართველებს სამართლიანი და კანონიერად გაწონასწორებული სახელმწიფო წყობის სახელის გაგონებაც არ შეუძლიათ.